მოგმართოთ, მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ ეს ახალი ლაბორატორია გახსენით, ეს არის დიდი ტრადიციების მქონე ინსტიტუტი და საქართველოს ჰაერი ვიჩიდება ასეთ ლაბორატორია, ჰაერი ვიჩიდება ეს ცენტრი. რეალობა არის ის, რომ არც ერთ ეპოქაში, რომ ერთ ბაშად არ აშენებულ ამდენი შენდება ახლა ამ რამდენიმე წელიწადში. და ეს არის მხოლოდ დასაწყისი პროცესი. იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ ახალ ქალაქს, ახალ ცენტრს ინდუსტრიას, მაგრამ საქართველოში ყველაფერი შენდება. საქართველოში შენდება უკლებლი ყველა ქალაქში იწყება დიდი მშენებლობა. ჩვენ მომავალი წინა გვექნება ყოველწლიური რამდენიმე წლის განმავლობაში 10%-იან ეს დაამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ ეს იქნება ყოველთვის დაფუძნებული იმას, რომ ასევე დიდი ნაწილი იქნება ახალი რაღაცის შენება. საქართველო ხდება ცენტრი ამ რეგიონის ბიზნესის, ლოჯისტიკის, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. ეს ნიშნავს ახალ ქალაქებს, ეს ნიშნავს ახალ ინფრასტრუქტურას, ახალ გზებს, ახალ კაშხლებს. მარტო იმდენი ჰიდროელექტროსადგურო გასაშენებელი, რომ მართლა მე არ ვიცი ეს რამდენიმე სართულიანი შენობა ამას როგორ უნდა გამოკლავდეს. ამიტომ ჩვენ ერთის ხრივ კადრები გამოცდილი ყველა გვჭირდება და თქვენ კარგად იცით, რომ ყველა თქვენი საქმე მოთხოვნადია. 90-იან წლებში ყველაფერი ინგრეოდა, ამიტომ შეიძლება არ დიდი მოთხოვნა არ იყო, გარდა იმისა, რომ უგემონო კვარტალები აშენდა სადღაც თბილისის ცენტრში. და ახლა არის ჟამი შენების, იყო ჟამი ქვების გაბნევის, არ ახლა არის ჟამი ქვების შეგროვების, ესე იგი საქართველოს აშენების. მე ვფიქრობ და პირველად მაგშტა, რომ მართლა უკლებლი ყველა მიმართულებით არის დიდი სამუშაოები. და ეს არის კიდევ ერთხელ მე მხოლოდ დასაწყისი. 80 წლის ბატონ გურილა აშენებს საქართველოს და ეს არის მართლა სიმბოლიზმი ამოვლენა. ჩვენ ვარ ახალგაზრდა ქვეყანა, რომელსაც აშენებენ ამავე დროს, რომელიც არის ძალიან ძველი, რომელსაც აშენებენ ყველა ასაკის ადამიანები. ბატონ გურიელი ძალიან აქტიურად მუშაობს სტუდენტებთანაც, რომლებიცაც ზრდის და ზრალთ ასწავლის და გადასცემ თემ გამოცდილებას, რაც მას აქვს. აი, რას ნიშნავს კვალიფიკაცია და რას ნიშნავს გამოცდილება და რას ნიშნავს სიბზნე და ამავე დროს ცოდნა მუდმივი. მართლა ვამაყობთ, რომ ესეთ ხალხი ყავს ბატონ გურიელი, როგორც თქვენ, როგორც თქვენი ვაჟი. ჩემთვის მართლა დიდი პატივია თქვენი გაცნობა და მინდა თქვენ 80 წლისაც დაკავშირებით, თქვენ 50 წლისაც დაკავშირებით და იმასაც დაკავშირებით, მართლა ძალიან დიდი დამსახურება გაქვს თქვენ წინაშე, ორივეს გადმოგცეთ ღირსების ორდენები.